ჩვენ ვიწყებთ ნადირობას. ჩვენ ხსნით ნადირობის სატელევიზიო სეზონს. ადრენალინი და აზარტი, უბრალო ჟინი და ბიზნეს მიღწევის უდიდესი სურვილი. ნადირობა, თევზაობა, ლაშქრობები. ის, რაც ჩვენ გვაერთიანებს. ჩვენ განახებთ, თუ როგორ ხდება მონადირე ძაღლების გამოწვრთნა და დაგეშვა. ტოპების და ნადირობისთვის აუცილებელი სხვადასხვა ატრიბუტების მომზადება და სპეციფიურობა. უსაფრთხოების ზომები, სპეციალური ჩაცმულობა. და რაც მთავარია, მონადირის ეთიკა. ეხლა კი დავიწყეთ.